შეუფერებელი ქადაგება სახარებისეული სწავლებისათვის, ასე აფასებენ სასულიერო პირები და თეოლოგები დეკანოს თადეოს სარალიძის ქადაგებას. საუბარია ვიდეოზე, რომელშიც დეკანოზი ამბიონიდან ექსტრემისტულ განცხადებებს აკეთებს. თეოდორ სარალიძეს თავისი სიტყვებისთვის პასუხისგება სავარაუდოდ საეკლესიო სამართლით მოუწევს. უფრო მეტს პირდაპირ ეთერში ნინო არგულიანი მოგვიყვება. ჰომოფობიური და არაჰუმანური, ასე ფასდება დეკანოს თადეოს სარალიძის განცხადებები, რომელიც მან ამბიონიდან გააკეთა. დღეს დეკანოს მედიამ ჭიათურაში ჩააკითხა, თუმცა მან ქადაგებასთან დაკავშირებით განმარტებების გაკეთება არის სურვა. მან თქვა, რომ საკუთარ სათქმელს ისევ ამბიონიდან იტყვის, თუმცა როდის არ დაკონკრეტებულა. დღეს მოვისმინეთ ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტის მეუფე დანიელის განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელმაც თქვა, რომ ქადაგებაში გამოთქმული მოსაზრებები მასაც არ მოეწონა და სასულიერო პირს დაეკისრება პასუხისმგებლობა. თუმცა რა ტიპის იქნება ეს პასუხისმგებლობა, დღეს მეუფეს არ დაუკონკრეტებია, თუმცა ვიცით, რომ საეკლესიო სამართალი პირველ ეტაპზე გაფრთხილებას ითვალისწინებს. დეკანოზი თადეო სარალიძე ამბიონიდან გაკეთებული სკანდალური განცხადების შემდეგ ჟურნალისტებისთვის მდუმარებაშია. ჭიათურის მღვიმელის დედათა მონასტერში მან მედიას არცერთი სიტყვა არ უთხრა ქადაგებაზე, რომელიც ერშიც და ბერშიც ერთნაირად დაიწუნეს. სასულიერო პირმა მრევლთან საუბარი კრიმინალური მენტალიტეტის პოპულარიზაციით დაიწყო, ჰომოფობიური განცხადებებით გააგრძელა და ბოლოს თქვა, რომ კოვიდ ვირუსი საფრთხის შემცველი არ არის. ახლა ესე ვირუსი გამოდის, თუნდაც ბავშვებს უნდა დაეტოვა. დაენახე ახლა. ნუ გეშინე, ბავშვებო, არაფერი არ დაგეტაკება. თქვენ თავარია, მაშკაცები იყავით, პატიოსნები იყავით, ეკლესიის ერთგულები იყავით და ისეთი რომ გააკეთოთ, ქვეყანას გამოადგენთ. გაცოცხლეს, ბაბუ, თუ არა და თუ პარაზიტი იქენი, ტელეფონზე დაჯექი, შტერივით იყავი, არ სპორტში ვარგე, ეკლესიის შენ ვაში, რა? არჩობია პატარა მოკვდე სასასწოვში წავიდე, ვიდრე დიდი ვირი გაიზარდოს და უმაგრეს. დეკანოზის საკვირაო ქადაგება საჯაროდ დაიწუნა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმა. მეუფე ამბობს, რომ დეკანოს პასუხისმგებლობა მალე დაეკისრება, რადგან მისი გზავნილები საეკლესიო სწავლებას ცდება. რაც შეეხება შინაარს, თვითონ ქადაგების შინაარს, რომელიც რამოდენიმე თემას ეხებოდა და აი ზოგიერთი თემა არ იყო განმარტებული ისე, როგორც ეს არის, ასე ვთქვათ, მისაღები, ეს სწორედ რასაკვირველია, ეს არის არაკორექტული, მაგრამ მე მინდა ერთი რამ თქვა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მას სურდა სწორი პოზიცია გამოეხატა, მაგრამ არასწორად გამოთქვა ზოგიერთი შეხედულება ეკლესიისა ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერ მოვლენაზე. ეკლესიამ უნდა გააკეთოს სწორი შეფასება. მან სადა ამ სწორი შეფასების გაკეთება, მაგრამ ამ შეფასებისას იყო გარკვეული ესეთი ხარვეზები. სასჯელი რა დაეკისრება მას? ამაზე იმჟელებს ეპარქია. სიმართლე უნდა გითხრათ, საერთოდ არ უყურებ, თუ ჩავარდა ხოლმე ტელევიზორს, ხოლმე სამყაროდან უყურებ. ბოდბელი ეპისკოპოსის ფავორიტ არხზე ხმაურიანი ქადაგების შესახებ არაფერი უთქვამთ. შესაბამისად მეუფე იაკობი ირწმუნება, რომ ის, რაზეც ყველა საუბრობს, მისთვის უცნობია. ყველა ადამიანი ირჩევს თავის ცხოვრებას და თავის ცხოვრების წესს. ამიტომ ახლა მეორე დადგეს და განკითხვა დაიწყოს იმისი, ხო? ცოტა უხერხულად მიმაჩნია მეც, რომ განვიკითხო რა, თუნდაც ვისაც პარაზიტს უწოდებთ, ვისაც ქურცს უწოდებთ. მასე ახლა ზოგი ჩვენ გვიყურებს, იმათვის ვარ ცუდები ახლა, ხო? ახლა ვერ გაიგებ რა. კაცია და გუნება. მომხდარის შემდეგ ახლა მთავარი რეაქცია კი, რომელიც ეპარქიას ჰქონდა, ადეკვატურია. ასე თეოლოგები ფიქრობენ, რომლებიც განმარტავენ, რომ საეკლესიო სამართალი სასჯელს ითვალისწინებს. სასჯელს კი თავად ეპარქია განსაზღვრავს. საეკლესიო სამართალი საკმაოდ რთული მეცნიერებაა, მამ და იქ შეიძლება იყოს ნებისმიერი რამე დაწყებული რაღაც შენიშვნით, დამთავრებული ეკლესიიდან ადამიანის ფაქტობრივად განკვეთით. ამიტომ ეხლა ვერ ვიტყვით ამას. მთავარი ის არის, რომ ჩემი აზრით, რომ ეს მართლაც მიუღებელია, ეს მოსაზრებები და რა ფორმითაც ეს იყო გამოთქმული. შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ ცუდია, რომ ზდასრული ადამიანი არის ცოდვილი და თქვას, როგორც მან თქვა, მაგრამ ასეთი ამდაგვარი გამონათქვამები მიუღებელია, როგორც კიდე ერთხელ ვთქვი, როგორც ქრისტიანისთვის, ისე ზოგადად ნებისმიერი ჰუმანური თვალსაზრისით.
სკანდალური ქადაგების ავტორი დეკანოზი დაინტერესებული პირებისთვის პასუხის გაცემას ისევ ამბიონიდან აპირებს, თუმცა არ არის გამორიცხული უმაღლესი იერარქიის სასულიერო პირების განცხადებებმა მისი გეგმები შეცვალოს.